King David's მრავალფუნქციურ კომპლექს ახალი სასწავლო მიმართულება დაემატა. Კერძოდ დავაფუძნეთ KD აკადემია, რომელიც აერთიანებს ამ ეტაპისთვის იურიდიულ და ბუღალტრულ პროგრამებს. KD აკადემიის უმთავრესი მიზანი და ამოცანა მდგომარეობს იმაში, რომ მოახდინოს პროფესიული უნარების განვითარება სხვადასხვა მიმართულებით, იქნება ეს ბუღალტრული კურსები, თუ სხვადასხვა იურიდიული მიმართულებები, კერძოდ ისევე როგორც სტუდენტებს, ასევე უკვე პროფესიაში ახალ ფეხს შეგმულ ადამიანებს მისცეს საჭირო ცოდნა და უნარები იმისთვის, რომ ადაპტირდნენ პროფესიასთან და მიაღწიონ წარმატებას. KD აკადემიის მიზანი და კურსები და პროგრამები ასევე მოიცავს უკვე შემდგარი პროფესიონალებისთვის სპეციფიური კურსების შემუშავებას, რათა მათ შეძლონ საკუთარი უნარების და სამუშაო ჩვევების გაუმჯობესება, რაც მათ დაეხმარებათ არსებულ საქმიანობაში უკეთესი შედეგების მიღწევისთვის. KD აკადემიაში ტრენინგებს უძღვებიან პროფესიაში შემდგარი წარმატებული პროფესიონალები, რომლებიც უზიარებენ მსმენელებს იმ პრაქტიკულ უნარჩვევებს, რაც მათ დაეხმარებათ თავის პროფესიულ საქმიანობაში.